როგორი ცხოვრებით? ვაშკაური ცხოვრებით. რა, მუხტარამ? აუ, გავიარე პროკურატურაში, ავიდე, საიდან გაიგე, საიდან მოწვენ აზერბა, ჩამოვედ და სამი ტელევიზია დახვდა ეთროულად. სადაც ვიდეო ყველა ტელევიზია დამზადე. რა, და ინტერვიუ ჩამოგართე? ამ იმაზე ხო ბედუკაძის ამბავს? ბედუკაძეზე ხო? რა შვიჭე? ჰა? იჭე? რავი, ახლა ეს კონფერენცია რა, ხეთა ერთი ორი ვიდეო არ კიდე ახეთ დღეს ის რაცა გამოვიდა კიდე ტელევიზიაში, მაგრამ თქო მე კიდე ახდე და რა დააკეთებ და ყველაფერს და ეს მაგრამ რავი, ხალხი დააყვანა და პროკურატურამ და კითხა დღეს? ხო. როცხარი კი ბატონო მეკი რა, მეტი გამეთქვა. ადვოკატი არ დამასწრეს. აჰა. მოდიო ისე და ეს აუდი ჩელოთუნდო და ფაისე და მე მაინც უთხარი ადვოკატი. მე? არა, ჩვენ ყველაფერი ექსემ მიმდინარეობს როგორც მიმდინარეობდა და აი რა. ასე დამატ ეხლა რა პონტი იყო დამატებითი და კითხვა იყო გოგო. ხო, და ბედუკაძის საქმეზე იყო და კითხვა. სად რომელ არხზე გიყურო თუ არ სკლაო? კურიერზე მიყურე თუ საღავო და ვიქნები. ხო, 12-ზე პირდაპირ ეთერი მას პრეს კონფერენცია აქვს. სად ეგ რომ ყველა ახი იქნება? ბაქში ყველა ახი. კაროჩი, იმენა პოპულარულობა გადაწყვიტე საერთოდ, ხო? და პრობლემა ვიდეო ხაშურში უნდა გავიქცე. სად სად გარბი ხარ გოგო? ხაშურში ქმართან ის ხო და ხო აჰა ისე აღმოცენდა თქვენში ძველი სიყვარული? აი ხო აქ ჩამოსული ხო ის გუშინ გუშინი გავუშვი. სექსი თუ ქონდა სექსი? ო აბა მე გამაგიჟებ შეჩემი დედოვატირეტო რა ვიცი იმენ ყველამ დარეკა ვიტყიც ისეთ ციფაში ვიწოდა ისეთ ნომერი მქონდა მიწურს ყველამ დარეკა რა ხდება რა ხდება რა ხდება რა ხდება ასე იგი ყველა საინტერესოს მოსაბოლოოდ რა შევი ბედუკაძეს. იმიტომ რომ იცი რა და რა კაციც არის, გაიგე ყველა მიცის რა. აა პოიჩი ვარ. რა ვიცი ახლა კიო. მაგრამ შე როგორ ვფიქრობ, არაფერს არ უზამენ, ხო? არ გონია. ბედონ. რა, მეკე ინფორმაციას აწესებს. და ვიზე. ის უკვე ცოტა ზევით ხავს. ეს რაც გინდოდა მიახწია ბაზარია. ხო, რა ბაზარია არის. ხო, ეხლა შეიძლება ტელევიზიაში ფილმებში გადაგიღონ გოგო. ბედუკაძის ხო ფილმი ძევალი და რამე არა? ამარა. სვარაშები როგორ სა? შერაშები. და კიდევ რომ ვიდა მე კადრიცი? ვი? ჯაბა. აბა ჯაბა. როსტოვაში. ხო, კაი კაცია ეგ. ხო. რა მე? ხუა, ნუკრი. ხუა, ბაბუ მეკავდა, საღავს შეფარდა, მე პროფესიონალეთ შემოვალე, მოდი თქვენს ავტოულოს არღებულოს და მე ნომერს რო დავხედე, მე მას ავხედე რა, საღავს სახიას უკვე ჩავხედე რა, ვისი ნომერი იყო და ბაბუს ნომერი იყო, გამოვშტეთ, ეხლა უცოდა ხშულა დაურეკო. რომელი ნომრით დაგირეკა? ეს 28-96. 77. 77 ხო? არა, 79-ით. აა, ის ხო, მეორე ნომერი აქვს, ჩა პირადით. ხო. დაურეკე, ჩემგანაც მოიკითხე. მოიკითხა დაურეკა. ვიტო სხვა? სხვა, ეხლა ისეთი არაფერი, რავი. აბა ველოდები კურიერს, რომელია ეხლა საათი? არ ვიქნება ეხლა კურიერს. ო, გოგო, ვალენტინობას გილოცა მართლა, ე. აუ, სპასიბო, დაიხარე ას. ბედუკაძეს მოგილოცა. მოგილია ჯე. ბედუკაძე იმენა მოგილოცა ეხლა. რატო, რატო? ასე როგორ შეეგუე სვაბოდას და რამე? ხა? სვაბოდას როგორ შეეგუე? სვაბოდას? აჰა. სამი კარგად. კაი, ეგ არის. ყველა წავა ხაშურში, მე ხაშურიდან ბათუმში, ბათუმიდან ისევ აქ ჩამოვა და აქედა ამ მე ხაშურიდან აქ ჩამოვა და მე წავალ ბათუმში და
აბა გუშინ რომ მითხარი თურქეთში. ხო, ა გუშინ რომ მითხარი მე თქვი კარგა დაიწყე. ხო, და 4 წამდე უნდა ვიყურო, მე წავალ თურქეთში. აჰა. და ეს ფერსერს ისალე მას კომბო პასა. უნდა, უნდა. ეს ამ დაوندებიო? და გელო. ბატონო. ხო, ჯაბა, ერთი წამ დავალ ჯაბა. გიო. მომიკითხე ჯაბა, ე. ჯაბა, გიცი? მოგიკითხეთ მოდულურზე მეერთოს. ნატარებელი. რა შევიხო ხარ ჯამწევადო მოიკითხე. მეკითხა გიო წავედი რა და ეს რა მოგვიანებით შემეხმიანე რა ქალაქზე. აი, გენაცვალე, დაგირეკა მოგვიანებით ჭკვიანათი და პიროვნება ოქროპირიძე, რომელიც თითქმის ერთი კვირის მანძილზე ლადო ბედუკაძეს ბრალს დებს უმძიმეს დანაშაულში, თვითონ რას წარმოადგენს ეს პიროვნება. ჩვენს მიერ მოპოვებული იქნა აუდიო მასალა. გადმოგცემთ ამ აუდიო მასალას, მაგრამ მინდა გთხოვოთ, რომ შეეცადეთ, რომ გვარები იყოს დაშიფრული, იმიტომ რომ პირად ცხოვრებას ეხება. რაც შეეხება ოქროპირიძესთან დაკავშირებით, ოქროპირიძემ საკუთარი თავი თვითონ გაასაჯაროვა. მან განაცხადა, რომ თითქოს გააუპატიურა ლადო ბედუკაძე, მაგრამ მოგვიანებით ცოტა კი შეცვალა მან თავისი ჩვენების ნაწილი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციით დასტურდება, რომ ბატონი ოქროპირიძე ცრუობს, მას მიზანი აქვს, რომ დატოვოს ქვეყანა და გავიდეს უცხოეთში საცხოვრებლად. მისი ორიენტაცია ამ ჩანაწერებში კარგად ჩანს. მისი თანაცხოვრება ციხეში ყოფნის პერიოდში, პატიმრობაში ყოფნის პერიოდში კარგად ჩანს მისი საუბრებიდან. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირდაპირ ვადანაშაულებთ მას პროვოკაციაში, ვადანაშაულებთ მას ცრუ ინფორმაციის მიწოდებაში, როგორც გამოძიებისთვის, ასევე საზოგადოებისთვის, და შესაბამისად შევიტან სარჩელს. ოქროპირიძე სურვილი აქვს დატოვოს ქვეყანა, როგორც სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელმა, და შესაბამისად ცდილობს მიაღწიოს ლადო ბედუკაძის საქმით, თქვათ, თავში საფრის მოპოვებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და დევნილის, ზოგადად დევნილის სტატუსი მიიღოს. აუდიო ჩანაწერები გადმოგცა ერთ-ერთმა პიროვნებამ, რომელსაც ანალოგიურად გაუპატიურების ბრალდებით უჩივის ოქროპირიძე. იმ პიროვნება, მას აქვს მასთან კავშირი, სატელეფონო საუბარი აქვს ამ პიროვნებასთან, და ნუ ახლა ბუზალაძეზია საუბარი. ჩვენ კიდე გვაქვს სხვა მასალა, რომლის გასაჯაროვებიდან ჯერჯერობით თავს ვიკავებთ. კიდე გვაქვს სხვა მასალა, ისე ასევე აუდიო ჩანაწერია, საუბრის ჩანაწერია, რომლის გასაჯაროვებიდან ჯერჯერობით თავს ვიკავებთ, იმიტომ რომ იქ უფრო ცვლად მოიხსენიება სხვა პირები. 50-მდე განცხადება აქ ანალოგიური შეტანილი, სადაც კი, რომელ დაწესებულებაშიც კი, ის ნამყოფია. ციხეებში, ვთქვათ, იყო ქსანში, იყო ქუთაისში, იყო ბათუმში, აბსოლუტურად ყველა საპატიმროდან თითქმის ანალოგიური საჩივრებია გამოგზავნილი, რომ გააუპატიურეს. კანონის თანახმად ბედუკაძემ კი არ უნდა ამტკიცოს, რომ მას ეს არჩაუდენია, უნდა ამტკიცოს იმან, ვინც ამას ამბობს. მე გეუბნებით, რომ ეს მასალა მას არ გააჩნია. მამტკიცებელი არანაირი დოკუმენტი არ გააჩნია, იმიტომ რომ ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია. იქიდან გამომდინარე, რომ ბედუკაძეს ეს ადამიანი არ უნახავს ფიზიკურად, ნახა ტელეეკრანიდან, და მტკიცების წვირთი კიდევ ვიმეორებ, არის ოქროპირიძეზე. და ეს ჩვენს მიერ მოწოდებული მასალა არის მხოლოდ უბრალოდ ელემენტარულად შეიქმნას უნდა წარმოდგენა. ეს არ არის იმის მტკიცებულება, გეთანხმებით, რომ ბედუკაძე არის თუ არა, ვთქვათ, ამ ადამიანთან შემხებლობაში. აქ მტკიცდება ის, ამ მასალით მტკიცდება ის, რომ ამ ადამიანის მიზანია ამ გზით გახდეს პოპულარული. პირველად ნახე ოქროპირიძე მისი განცხადებიდან გამომდინარე, რაც გავრცელდა ტელეეთერით რუსთავი ორის საშუალებით. მიზანი ალბათ გამოჩნდა, რაც ემსახურებოდა მისი განცხადება რეალურად პოპულარობას. Ну, ეს თავის სულდა, მაგრამ მე ვთვლი და ალბათ უახლოეს ხანში დამტკიცდება, ვისგან არის მართული ეს პროცესი.